შუახევ ჰესმა მუშაობა დაიწყო. ადგილობრივების ნაწილი კი ირწმუნება, რომ ჰესის გვირაბის ამოქმედებას რიგი პრობლემები მოჰყვა. ისინი სიცოცხლისთვის საშიშ გარემოზე საუბრობენ და ამბობენ, რომ ცხოვრება საფრთხის შემცველ გარემოში უწევთ. მოსახლეობა ჰესის საწინააღმდეგო აქციებს ჯერ კიდევ მისი მშენებლობის დაწყებამდე მართავდა. მოსახლეობის შიშს იზიარებენ მესამე სექტორშიც. შუახევის მუნიციპალიტეტის მერიის პრესსამსახურის ინფორმაციით კი ჰესის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ მოსახლეობას მათთვის პრობლემებით არ მიუმართავს. აჭარის მაღალმთიანეთში ყველაზე მასშტაბური და ხმაურიანი პროექტი ოპერირების ხელახლა დაწყებიდან მალევე კვლავ ყურადღების ცენტრშია. შუახევ ჰესის ამოქმედებასთან დაკავშირებულ შესაძლო საფრთხეებსა და რისკებზე ამჯერად სოფელ გოლხანაურში საუბრობენ. ერთ-ერთი ადგილობრივი ირწმუნება, რომ ბოლო პერიოდში გრუნტის წყლების გაზაფხულისთვის არადამახასიათებელი უჩვეულო სიუხვე შეინიშნება, რაც სავარაუდოდ ჰესის გვირაბის ამოქმედებას უნდა უკავშირდებოდეს. ნოდარ დავითაძე ამტკიცებს, რომ აქ ცხოვრება უკვე სახიფათოა, რადგან მუდმივად გეოლოგიური კატასტროფის მოლოდინში არიან. თავიდან ხალხმა არ იცოდით აქ გვირაბი კეთდებოდა თუ რა იგეგმებოდა. თორე ალბათ ხალხი წინააღმდეგი წავიდოდა, მაგრამ ჩვენ მაშინ ვერ ხვდებოდით. ახლა მივხვდით რომ რა ხდება. ეხლა რა საფრთხეებს გზნოთ რო გვითხრათ? ეხლა საფრთხეებია, აგერ გამოდის, აგერ გახედე, აი აქ გამოდის წყლები ასე სიგრძეზე. შეიძლება სადმე თანდათან დაგროვდეს და წაგვიღოს. სავარაუდოდ შუახევ ჰესის ამოქმედებასთან დაკავშირებულ საფრთხეებზე საუბრობენ მახალაკიძეებშიც. სოფელში, რომლის მცხოვრებლებიც ჰესის მშენებელი კომპანიის წინააღმდეგ აქციებს ხშირად აწყობდნენ, ირწმუნებიან, რომ გაურკვეველი წარმოშობის გრუნტის წყლების სიუხვესთან ერთად გახშირებულია ქვათაცვენაც. საუბრობენ სხვა პრობლემებზეც, თუმცა იმ მოტივით, რომ კომპანიასთან მედიაციაში იმყოფებიან, სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებენ. ის კი, ვინც კამერებთან საუბარს არ გაურბის, მიიჩნევს, რომ საფრთხეები სერიოზულია. 25,000 რასყიდლობ. რა არაფერს არ ვყიდლებთ. ბინებია, ბინაში ავკროთ ჯერ, ავჭამოთ ბინაში. ბაღდე მიყვარს, შვილი მიყვარს. უკვე ორჯერ ქვა ჩამოვიდა. მე წყალი ჩადის ქვეშ, წყალი ვინის რა ხდებაშით. არა, დღეს მერე. რა ის ცხოვრება, ყოველთვის გაწვინება ბაღნები გარეთ გამომყავს საშიშ ზონაში ვართ. შუახევ ჰესის ამოქმედებით გამოწვეულ შესაძლო რისკებზე საუბრობენ მწვანე ალტერნატივაშიც. ადგილობრივების მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე არასამთავრობო ორგანიზაციაში ასკვნიან, რომ გარდა გრუნტის წყლების სიუხვისა და ქვათაცვენისა საფრთხეს წარმოადგენს დიდაჭარის კაშხალზე შენიშნული ხარვეზებიც. მწვანე ალტერნატივის წარმომადგენელი ირწმუნება, რომ ასეთი საფრთხეების გაჩენის მიზეზი სამუშაოების დეტალური გეოლოგიური კვლევების გარეშე ჩატარებაა, რაზეც პასუხისმგებლობა კომპანიას ეკისრება. ჩვენ არსად არ გვინახავს არც მათსაიძე და არც ევროპის რეკონსტრუქცია განვითარების ბანკის თუ აზიის განვითარების ბანკის საიტზე ის დეტალური გეოლოგიური კვლევები, რომელიცაც ირწმუნება კომპანია რომ ჩაატარა. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩდება ასეთი საკითხები, ჩვენ არ ვამტკიცებთ რომ რამეს. ჩვენ პირიქით ველოდებით პასუხებს, ოღონდ დასაბუთებულ პასუხებს და არა ისი აბსურდია არ გჯერა და ასე შემდეგ, არამედ დასაბუთებულ პასუხებს, მაგალითად, საიდან მოდის წყალი თუნდაც სოფელ გოლხანაურში, მახალაკიძეებში. ჩვენ გვირაბში შევსვლა დავიწყეთ 2019 წლის დეკემბერში. მაგ პერიოდში არ იყო ეს წყალი გამოჩენილი, ეს გამოჩნდა ეხლა გაზაფხულზე, მაგრამ ეხლა როგორც მოხდებათ, საკმაოდ უხსვლიანი გაზაფხული მქონდა. უხვინალექი იყო, თოვლის დნობის პროცესი მიმდინარეობს ეხლა, ასევე მდინარეებში წყალი ადიდებულია. და ეს არის ამასთან დაკავშირებული მოვლენა და არა გვირაბთან. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ მაგ კონკრეტულ მონაკვეთში სადაც გამოჩნდა ეს გრუნტის მიწისქვეშა წყალი, იქიდან ჩვენს გვირაბამდე არის დაახლოებით 9 კილომეტრიანი დაშორება. მწვანე ალტერნატივის წარმომადგენლებისა და მოქალაქეების მიერ გამოთქმულ ეჭვებს უსაფუძვლოს უწოდებენ აჭარის წყალი ჯორჯიაში. კომპანიაში ირწმუნებიან, რომ სოფლების სიახლოვეს შემჩნეული ნაკადები მხოლოდ გრუნტის წყლებია და მათი გამოჩენა და ასევე ქვათაცვენა ჰესის ამოქმედებასთან კავშირში არ არის. რაც შეეხება დიდაჭარის კაშხალზე შემჩნეულ გაზჟონვას, ის მართლაც დაფიქსირდა, თუმცა ამ ეტაპზე ხარვეზი აღმოფხვრელია. საერთო ჯამში კი ჰიდროელექტროსადგურის ოპერირება სრული დატვირთვით და შეუფერხებლად მიმდინარეობს და გამომუშავებული ელექტროენერგია სახელმწიფო ელექტროსისტემას უკვე მიეწოდა. მშენებლობის სპეციალისტი გეტყვით, რომ როდესაც დიდი ბეტონის კონსტრუქცია კეთდება, ეს კეთდება მის ჩასხმა არ ხდება ერთიანად, ეს კეთდება თავის სექციებად. ამ სექციებს შორის ნაკერებს, რომელიც ერთ სექცია ეწოდება სამშენებლო ნაკერები. ამ სამშენებლო ნაკერებში წყლის გამოჟონვა რეზერვუარის შევსებისას არის აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენა, რომელიც არის პროცედურით გათვალისწინებული, იმიტომ რომ ეს ნაკერები ბეტონ შორის უშვებს თუ არ უშვებს წყალს ვერ შეამოწმებს მანამდე, სანამ რეზერვუარი არ იქნება წყლით ავსებული შესაბამისად.
შუახევ-ჰესი პირველად 2017 წელს ამოქმედდა ობიექტის ექსპლუატაციაში მიღებას მაშინ ყოფილი პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი და ყოფილი ენერგეტიკის მინისტრი კახი კალაძეს ესწრებოდნენ. თუმცა პრეზენტაციიდან ორ თვეში ცენტრალური გვირაბის გარკვეული მონაკვეთების ჩამოშლის გამო ოპერირება შეწყდა. ამიტომ ადგილობრივები შიშობენ, რომ შესაძლოა ამჯერადაც იგივე განმეორდეს. შეიძლება ჩამოინგრეს ისე და საფრთხე შეუქმნეს ნამდვილად. ჩვენ ახლა ძალიან ვშიშობთ. გამიგე ძალიან იმატებს წყალი თანდათან ყოველდღიურად იმატებს. აქ დადიან ხალხი, ნახულობენ და თვითონ დარწმუნდებიან, რომ როგორ იმატებს წყალი. რაც კი შეიძლებოდა გაკეთებულიყო დღევანდელი დღეისთვის არსებული ტექნოლოგიებით, აბსოლუტურად ყველა ტექნოლოგია გამოყენებულია, ყველაფერი არის გაკეთებული საქართველოს და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ასე რომ მოსახლეობას არანაირი შიშის და უარყოფითი განწყობის პროგნოზის საშიშროება არ აქვს, იმიტომ რომ ყველაფერი არის, კიდევ ერთხელ ვამბობ, გადაზრდობით გაკეთებული. გოლხანაურისა და მახალაკიძეების მცხოვრებთა პრეტენზიებთან დაკავშირებით შუახევის მუნიციპალიტეტის მერიაში განაცხადეს, რომ ჰიდროელექტროსადგურის ამოქმედების შემდეგ მათთვის რაიმე პრობლემასთან დაკავშირებით ადგილობრივებს არ მიუმართავთ.